გამარჯობა, უყურებთ დღის კურიერს, მე თამარ ურიშაძე ვარ. დღეს სოხუმის დაცემის დღეა. ქვეყნის უახლეს ისტორიაში ყველაზე ტრაგიკული დღიდან ზუსტად 31 წელი გავიდა. 92-93 წლებში სამხედრო დაპირისპირებას ქართული მხრიდან 10,000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. 300,000 ადამიანი კი დევნილად იქცა და უსახლკარო დარჩა. ქვეყანაში დილიდან იხსენებენ გმირებს, რომლებმაც თავი შესწირეს ქვეყნის ერთიანობისთვის ბრძოლა. სამ გმირებს ჰქონდათ ოცნება. ეს იყო ოცნება ერთია საქართველოზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ოცნება აუცილებლად ახდება, განაცხადა დღეს გმირთა მემორიალთან ქვეყნის პრემიერმა. ოცნების ლიდერების მხრიდან ბოლო პერიოდში სულ უფრო ხშირად ისმის გზავნილი, რომ ახლდება დრო, როდესაც მშვიდობიანი გზით განთლიანებულ საქართველოს ვიხილავთ. ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენის გზა კი ქართული ოცნებისთვის ურთიერთპატიებასა და შერიგებაზე გადის. სამ გზავნილს მწვავედ აკრიტიკებს ოპოზიცია, რომელიც თვლის, რომ ქვეყანას ბოდიში მოსახდელი არ აქვს და ეს მოღალატეობრივი პოზიცია. კრიტიკა და ურთიერთპროვლებები კი წინა საარჩევნოდ ორივე მხრიდან არაერთ საკითხზე ისმის, პარტიების კამპანია აქტიურად გრძელდება. გადამწყვეტ დღემდე კი, რომელსაც ყველა მხარი პრინციპულ თარიღად მიიჩნევს, ზუსტად 28 დღე რჩება. ფოს გადაცემის სტუმრები იქნებიან პოლიტიკოსები უმრავლესობიდან და ოპოზიციიდან. მოვიცვენთ კოალიციად ცვლილებებისთვის წევრის ხათუნა სამინდის პოზიციას, რომელიც ის მეცხრე ნომერია. გადაცემის დასკვნით ნაწილში კი ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ოცნების ის მე18 ნომერი მიხეილ ყაველაშვილი. ვისაუბროთ მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე, სიებზე, რომელიც ადგენიცვადაც ცესკოში გუშინა მოიწურა, პარტიების გეგმებზე, დაპირებებზე და საერთაშორისო საზოგადოების მწვავე კრიტიკაზე ხელისუფლების მისამართით, რომელსაც ოცნების გუნდი წინა საარჩევნოდ ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევად მიჩნევს. საუბარს ვიწყებთ ხათუნა სამინძესთან, რომელიც ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონ ხათუნა, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით. მოდი დავიწყოთ. დიახ, ჩართვისთვის. მოგესალმებით. დავიწყოთ სიებით. სიების ადგენის ვადა ამოიწურა. თქვენი კოალიციის საარჩევნო სია საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია. სხვადასხვა მიდგომა ჰქონდათ პარტიებს ის დაკომპლექტების დროს. მაგალითად, გირჩმა პრაიმერისი ჩაატარა, ოცნებამ პირველი ოცეული წარადგინა, შემდეგ დელეგატები ჩასვა. თქვენ პირადად, როგორც ვიცით, სიის მეცხრე ნომერი ხართ. თქვენ რა პრინციპით ეხმწვანელით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. არ შემიძლია არ დავიწყო, რა თქმა უნდა, ჩვენი ტრაგიკული თარიღით. დღეს 27 სექტემბერია და აქვე მინდა ვთქვა, რამდენად მძიმეა განსაკუთრებით ასეთ დღეს პრემიერის მხრიდან ისეთი განცხადების მოსმენა, როგორიცაა ის, რომ ომი დაიწყო თურმე საქართველოს. ძალიან მძიმეა ამის მოსმენა და როდესაც ხელისუფლება ერთ-ერთ დაპირებად ტერიტორიულ მთლიანობაზე საუბრობს, არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერის, გვერდში დგომის, ფარველობის, უსაფრთხოების უზრუნველყოფის გარეშე ამაზე საუბარი და თავდასხმა დასავლეთზე კიდევ ერთხელ განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში არ არის არავითარი გარანტი იმის, რომ ეს ქვეყანაში იქნება სიმშვიდე, სტაბილურობა, იმიტომ რომ სტაბილურობა და სიმშვიდე მხოლოდ ევროპასთან ასოცირდება, ევროპას უკავშირდება. ეს ხელისუფლება კი სამწუხაროდ ამ პლაკატებით, რაც ვიხილეთ ჩვენი მეგობრის უბედურებას რო იყენებს საკუთარი კამპანიისთვის, ამ ყველაფრით ვერანაირი მშვიდობის უზრუნველყოფი ვერ გახდება. ეს არის ძალიან მძიმე, როდესაც ხელისუფლებისგან ამას ვხედავთ და კიდევ უფრო მძიმე ხდება, როდესაც ასეთ ტრაგიკულ დღეს პრემიერი ასეთ სამართლიანო და ანტისახელმწიფოებრივ განცხადებას აკეთებს. ეხლა რაც შეეხება სიებს, ჩვენი კოალიციის დამფუძნებლები იცით, რომ არის 4 ლიდერი: ნიკა გვარამია, ნიკა მელია, ელენე ხოშტარია და ზურა ჯაფარიძე. მათი პრეროგატივა იყო ცვლილების კოალიციის ცვლილებისთვის საარჩევნო სიის შედგენა. რა თქმა უნდა, მათ გამოკითხეს ის ადამიანები, ვისაც სურდა საარჩევნო სიაში ასპარეზობა. იცით, როგორც იცით, ნიკა გვარამია მაგალითად არ აპირებს და არ არის საარჩევნო სიაში. რა თქმა უნდა, ამ ვითარების შესწავლის შემდეგ, გასაუბრების შემდეგ, კონცეფციაზე შეთანხმების შემდეგ, ეს 4 ლიდერი დამფუძნებელი იყო პასუხისმგებელი იმაზე, რომ შეგვიძლია ცია და მათ დაწერა. აი, მაგალითად, ელენე ხოშტარია რატომ არის ის მე16 ნომერი, ვისი გადაწყვეტილება იყო ეს?
ეს იყო თავად ელენეს გადაწყვეტილება, მან არაერთ ეთერში ისაუბრა, მისთვის მნიშვნელოვანია, რომ ახალი სახეები, ახალგაზრდები იყვნენ წინ და მისი პარტიიდან გიგა ლემონჯავა, რომელიც უკვე ცნობილია საზოგადოებისთვის, როგორც აქტიური პოლიტიკოსი, არის პირველ ათეულში დროას სახელით და სწორედ ეს იყო ძირითად მიდგომა ელენეს მხრიდან, რის გამოც მან დაუთმო ათეულში, დაუთმოც არ არის სწორი სიტყვა, პარტიამ გადაწყვიტა, დროამ გადაწყვიტა, რომ პირველი ნომერი ყოფილიყო დროასთან გიგა ლემონჯავა და ელენე ყოფილიყო უკვე მეორე ათეულში. აი, როდესაც საუბრობთ ახალ სახეებზე, ასე საერთო კოალიცია, აი, გვარამი ამაც თქვა, რომ ის იმიტომ არ არის ის პირველი ნომერი, რომ ახალ სახეებს უნდა გაეხსნათ გზა პარლამენტისგან. ჩვენ ნახეთ ნანა მალაშხია, რომელიც ის პირველი ნომერია, ივა ჭყონია თქვენ სიაში, თუმცა მათ გვერდით არიან ნიკა მელია, ზურა ჯაფარიძე, ელენე ხოშტარი, ანუ მათაც მოიაზრეთ თქვენ ახალ სახეებად. ამას იმიტომ გეკითხებით, რომ მაგალითად თქვენი ოპონენტები საუბრობენ, რომ ოპოზიციას განახლების რესურსი არ აქვს. ძალიან სამწუხაროა ეს, რომ ისმის ოპონენტებისგან განახლების რესურსზე, როდესაც ქართული ოცნების სიას გადახედა და ქართული ოცნების რიტორიკა საერთოდ მთლიანად რუსულ პროპაგანდაზე რომ ააწყობილი. მაგრამ ეს მეღიმება, მაგრამ არაფერი გასახიმებელი არა, ძალიან ძიმე მდგომარეობა ქვეყანაში ამ თვალსაზრისით. პლაკატები, რომელიც ვნახეთ, ხო, ანუ ჩვენი მეგობარი ქვეყანა ასეთ ძიმე მდგომარეობაშია და ამას იყენებს ქართული ოცნება საკუთარი საარჩევნო პროპაგანდისთვის და თან აშინებს ჩვენ საზოგადოებას. ამ თემაზე უმრავლესობის განმარტება მოგვისმინეთ, რომ ეს არის განსხვავება იმ ორ სურათს შორის, რომელიც შესაძლოა ეს სცენარი განვითარებულიყო ჩვენ ქვეყანაში, რომ შესაძლოა ოპოზიციის ხელისუფლების პირობებში გარდაუვალი ყოფილიყო ომი. ხო, და რას ეფუძნება ეს გარდა იმისა, რომ ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდა და ადამიანების დაშინება და შიშის გაღვივება საზოგადოებაში, მეტი არაფერი. და ის, რომ გვერდზე გადავდოთ, ეს მათი მიზანი, რომ შიში გააღვივონ. ჩვენი მეზობელი და მეგობარი ქვეყანაა უკრაინა და არის ძალიან რთულ მდგომარეობაში. მას თანაც დაესხა ასევე ჩვენი ქვეყნის მტერი და უკრაინის მტერი რუსეთი, ჩვენი ქვეყნის მტერი და რუსეთმა გააკეთა ის, რომ ასეთ მდგომარეობაშია უკრაინა და ამას იყენებს ქართული ოცნება, რომელიც სათავეში უდგას ქვეყანას ოკუპირებულს რუსეთის მხრიდან და ამ სურათებით აშინებს საზოგადოებას და ჩვენი მეზობლის უბედურებას იყენებს საკუთარი ძალაუფლების შესადარჩევად. ეს ხო არაფერს შეიძლება არ ტრადიციებში, რომ აი ზელენსკის პირობებში იყო ასეთ შემთხვევები არაერთი, როდესაც ისინი აი იმურწო გადაცემებში იყენებდნენ ომის თემატიკას, 2008 წლის ომის თემატიკას საქართველოში. ამ მიზნით, რომ არჩევნებში, ანუ საინფორმაციოდ შესაძლებელია იყენებდეს საინფორმაციოდ, ჩვენთანაც შეიძლება გამოვიყენოთ რა მდგომარეობა უკრაინაში, ამაზე საუბარი, მაგრამ საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ჩაბღაუჭებული ამ ძალაუფლებასა და პროპაგანდისთვის ჩვენი მეგობრები არ იყენებდნენ ჩვენს უბედურებას. რასაც აკეთებს დღეს ქართული ოცნება, ეს არის ჩვენი მეგობრის უბედურების გამოყენება და თან იმ უბედურების, რომელიც განახორციელა ჩვენი ქვეყნის მტრერმა, ტერმა, რომლის მხრიდანაც 20% ჩვენი ქვეყნის ოკუპირებულია. ამას აკეთებს ქართული ოცნება, რომელიც საუბრობს კულტურაზე, ტრადიციებზე, სტუმარმასპინძლობაზე, გვესმის ხშირად პარლამენტის სპიკერისგან. ეს არის საშინელება, ძალა, რომელიც გველაპარაკება საქართველოს ღირსებაზე, საქართველოს სახელით, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლება საქართველოს სახელით ლაპარაკობს, ვინც არის ხელისუფლებაში, ის იყენებს ჩვენი მეგობრის უბედურებას იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება პროპაგანდისთვის. რაც შეეხება სიებს, როცა ვლაპარაკობთ ახალ სახეებს, ეს არ ნიშნავს, რომ ეს არიან ადამიანები, რომლებიც არ ყოფილან პოლიტიკაში არასდროს და სრულიად ახალი არიან. ნიკა გვარამე ხაზგასმით თქვა, რომ ის მისი გადაწყვეტილებაა, რომ არ იყოს საარჩევნო სიაში, მაგრამ ის ბრძოლაშია და როგორც წინა საარჩევნო და საარჩევნების შემდეგ ჩვენთან იქნება, როგორც კოალიციის ლიდერი, რომ მას აქვს ტვირთი ხელისუფლებაში ყოფნის. აი, თქვენი ოპონენტები მაგალითად თვლიან, რომ მისი პოლიტიკური რეპუტაცია შესაძლოა დამაზიანებელი ყოფილიყო პარტიისთვის და აი ეს გახდა იმის მიზეზი, რომ ის არ არის სიაში და მით უმეტეს სიის სათავეში. მე არ ვიცი, რას ლაპარაკობენ ოპონენტები, არ მომისმენია, მაგრამ მე მოусმენდი და ოპონენტებიც მოусმენდნენ.
თავად ნიკა გვარამიას. ეს იყო ძალიან სერიოზული ნაბიჯი, პასუხისმგებლობით სავსე, რთული, არ არის მარტო, ის არის აქტიურ პოლიტიკაში, ლიდერია და ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა ამ კოალიციის. მისი ინიციატივით ძალიან ბევრი ადამიანი შევიკრიბეთ ამ კოალიციაში, მაგალითად ნანა მალაშხია, რომელიც საერთოდ არ ფიქრობდა, რომ პოლიტიკაში გააქტიურებულიყო, შეიძლება ის პოლიტიკურია და მისი პოლიტიკური აქტი იყო სწორედ ის, რასაც აკეთებდა აქციებზე, მაგრამ აი ასე საარჩევნო საჯარო პოლიტიკაში შესაძლო არ ფიქრობდა ასე მალე, მაგრამ ნიკას დამსახურებაა, რომ მან გადაწყვიტა და შემოგვიერთდა და გაგვაძლიერა. ნიკა ძალიან აქტიურ პოლიტიკაშია და მისი მხრიდან მარტივი არ იქნებოდა, მაგრამ მან ეს გადაწყვეტილება მიიღო და თქვა, რომ მას აქვს ტვირთი ხელისუფლებაში თანამდებობაზე ყოფნის და თulis, რომ ის არ უნდა იყოს საარჩევნო სიაში, უნდა იყოს საჯარო პოლიტიკაში და გზა გაუხსნას ყველა იმ ახალგაზრდას, ვინც აპირებს რომ პოლიტიკაში იყოს, ვინც აქტიურად იყო დღემდე პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ ეხლა სურს რომ საპარლამენტო ბრძოლა გააგრძელოს ოპოზიციასთან ერთად. ანუ არგუმენტები ბევრი ითქვა და არ მგონია რომ რეპუტაციის და სხვა ტიპის რაღაცა ქილიკი, ანუ მას ახსენებენ იმას რომ ის იყო ადეშულის მოადგილე, გენპროკურორის მოადგილე საკმაოდ რთულ დროს, როდესაც ხდებოდა და ხალხის დაწაჭერა ციხეებში ჩასმაწამება, იმედის ამბები. ნიკა გვარამია რომ მას აქვს ტვირთი. ნიკა გვარამია თავად ამბობს, თვითონ ამბობს რომ მას აქვს ტვირთი ხელისუფლებაში თანამდებობებზე ყოფნის, და სწორედ ამიტომ მიიღო გადაწყვეტილება რომ საარჩევნო სიაში არ იქნება და ჩვენი საარჩევნო სიას თავარი ხედვა არის ახალი ადამიანები გამოცდილ ლიდერებთან ერთად, პროფესიონალები. მე და თქვენზე მინდა კითხოთ, ფავტონ ხათუნა. ერთობლივად ესეთი გუნდია მთლიანად. დიახ. თქვენ 2020 წლის საარჩევნებზე გახვედით ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიით და ამ სიით მოხდით პარლამენტში, ხო? წელს რატომ არ შეუერთდით ამ ბლოკის სიას, ნაციონალური მოძრაობის სიას? ანუ რა არსებითი განსხვავება არის, თქვათ, ნაციონალურ მოძრაობასა და თქვენ კოალიციას შორის? 2020 წელს ბლოკები შესაძლებელი იყო და მაშინ რამდენიმე პარტია შევქვენით ბლოკი მოლაპარაკებების საფუძველზე და ეს იყო კონკრეტული შეთანხმებით შექმნილი ბლოკი. გახსოვთ ალბათ, რომ ძალიან მალე არჩევნების შემდეგ მე აღარ წარმოვადგენდი მაშინ ერთიან ბლოკს და ეს უკავშირდებოდა შალმიშელის მოლაპარაკებებს, იმიტომ რომ გახსოვთ, რომ ოპოზიცია სხვადასხვა დროს შევიდა პარლამენტში, სხვადასხვა არგუმენტები არსებობდა, ხელის მოწერა იყო ჩემთვის მთავარი არგუმენტი შარმიშელის შეთანხმებაზე. მე გახსოვთ, მაშინ ხელი მოვაწერე რესპუბლიკური პარტიის სახელით და ჩემმა კოლეგებმა ბლოკიდან ნაციონალურ მოძრაობამ ხელი არ მოაწერა და ეს იყო ძირითადი მიზეზი, რომ მთავარი მიზეზი რის გამოც ჩვენი ძებები დაიწყო. დაიწყო თქვენთვის მიუღებელი იმ პარტიის შესული პარტიები დაიწყო. როგორ? წელს რა იყო თქვათ მიუღებელი რომ თქვათ მათი სიით გასულიყავით ამ პარტიაში? რა იყო თქვენს მიუღებელი? გავიგე. კი, ანუ წელს როგორც ვთქვით, ბლოკების საშუალება არ არის და ერთიანი სია უნდა შექმნილიყო. მაშინ როცა გზები გაიყარა ჩვენი ნაციონალურ მოძრაობასთან, არც შემდგომ იყო, ასე ვთქვათ, თანამოაზრეები ხშირად არ ვიყავით საპარლამენტო მუშაობის დროსაც, ამიტომ ბუნებრივი არის რომ მე მათთან ერთად არ დავაპირებდი 2024 წლის არჩევნებზე მონაწილეობას. აქ ჩვენი კოალიცია ცვლილებისთვის, როგორც კი შეიქმნა ახალი, როგორც კი გაერთიანდნენ გირჩი და დროა, იცით რომ გირჩი და დროა არის ლიბერალური ოჯახის წევრი პარტიები, რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად, ALDE-ს წევრები არიან, ჩვენ ბევრი გვაქვს საერთო ღირებულებების თვალსაზრისით, ისევე როგორც ნიკა გვარამიასთან და ნიკა ამელიასთან ღირებულებების და ხედვების თვალსაზრისით, და როგორც კი შეიქმნა და მოლაპარაკებები დაიწყო, მე მაშინ უკაცრავად გამოვთქვი ინტერესი, რომ მე მათთან დავიწყებდი მოლაპარაკებები. პარაგრაფს ძალიან მალე დავიწყეთ მოლაპარაკებები და ჩვენი შეთანხმება შედგა. ეს არის ძირითადი რის გამოც მე გასაგებია, ცოტა დრო გჭირდება და კიდე რამდენიმე კითხვა მინდა მოვასწრო. ცოტა ხნის წინ ქართულ მოსებამ გამართა ბრიფინგი, მათ გამოაქვეყნეს კვლევა, საკუთარი კვლევა, რომელიც თანახმადაც CESCO-ში რეგისტრირებული 59 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციიდან მათი შეფასებით 53% არის მხარე და დაკავშირებული პოლიტიკურ პარტიებთან. რამდენად შეძლებენ ისინი თქვენი აზრით ამ პირობებში ნეიტრალური დასკვნების დადებას არჩევნებზე?
იცით რა, ქართულ ასოების მხრიდა გაკეთებულ კვლევებს მე ნაკლებად გავიზიარებდი, მით უმეტეს ოდესაც მზათი მთავარი გზა. აი მაგალითად, აი ხა თქვენ ამბობთ რომ არენდობით ბოდიში გაწყვეტინებთ, მაგრამ თქვენი პარტიის ის მერვე ნომერი ივა ჭყონია არის ხათუნ ალაგაზიძის ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ასევე ლეილა ჯეჯელავა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის სიაშია, ისიც ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელია. ანუ ორგანიზაცია შექმნეს, კი, ორგანიზაცია შექმნეს და ხა ეს ორგანიზაცია დააკვირდება არჩევნებს და იმის გამო, რომ დამფუძნებლებში შესაძლებელია იყოს უპარტიო ადამიანი, რომელიც რომელიმე კოალიციის სიაშია, ეხლა ეს ორგანიზაცია ვერ განახორციელებს დაკვირვებას. ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში მყოფი ძალა, რომელიც მთავარ დაპირებად აჟღერებს გაანადგუროს არასამთავრობო ორგანიზაციები და გაანადგუროს პოლიტიკური პარტიები. როგორ შეიძლება, რომ ქართული ოცნებისგან გაჟღერებული რომელიმე კოალიცია ჩემთვის სანდო იყოს. ანუ ეს ეხლა თქვენ ამბობთ, რომ არ არის პარტიებთან დაკავშირებული, აი მაგალითად ეს კონკრეტული ორგანიზაცია, როდესაც თქვენი სიის მერვე ნომერი, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ის ერთ-ერთი წევრი არის ამ ორგანიზაციის თანადამფუძნებელი და წევრი ასე. არა, მე არ ვიცნობ კვლევას. მე არ მინახავს დოკუმენტაცია, მე არ ვიცი ვინ, რომელი ორგანიზაციის დამფუძნებელია, როგორ შეიძლება ხა ეს ვიცოდე, თუ დოკუმენტებს არ ვნახავ და თუ რაიმეს აჟღერებს ან გვეუბნება ქართული ოცნება, პირდაპირ გეუბნებით. ორგანიზაცია, რომელიც მემუქრება მე, როგორც პოლიტიკოს, პოლიტიკურ პარტიებს, რომ გაგანადგურებთ და გაგაქროფთ და არასამთავრობო ორგანიზაციებს, აგენტებს ეძახის, მიუხედავად იმისა, იცის ან რაიმე ან არის ის ამ ორგანიზაციაზე, აგენტების რეესტრს ქვის, რუსულ კანონს იღებს და ყველა ორგანიზაციას არასამთავრობო საქმეობა რო გაგადგენთ, როგორ შეიძლება დავიჯერო? ძალიან უბედურებაა ის, რომ ასეთ ისტორიულ მომენტში, როდესაც ჩვენთვის ევროკავშირის კარი ღია და მოლაპარაკებები უნდა დავიწყოთ, ქართულ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს სათავეში უდგას და მართავს პრორუსული ძალა. ეს არის ძალიან დიდი უბედურება, არ გაგვიმართლა და ეს უნდა შევცვალოთ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ქვეყანა ისე მткиცეთ დადგეს ევროკავშირის გზაზე. ეს არის შესასრულებელი ამოცანა და ეს აუცილებლად შესრულდება 26 ოქტომბერს. მადლობა. მადლობა ჩართვისთვის. მადლობა ჩართვისთვის. ხათუნა სამძე იყო დღის კურიერის სტუმარი.